Camurti televisori. Parque Smith. Camuri. Pure di là. Vedarga, ma tutte da noi, c'è la veda. Zadi puri moitane. E da padro spurri. Thank you.
쟤는 어디? 다지키. 다지키 메트키. 다크여시. 대무르. 쉐블레비 클라우스? 대다. 대다. 쟤니 메디 처로 살다 챙기? 쟤는 그 드가 까스헬이 가클리야. 에스피르 웰리 쉼트로와. 쟤는 그 기트가비. 위바수해! 아담이냐는 뭐 할랄이 시럽이 둔다지 않아 스포리 암 헬레빗 뭐 보여보리 Адамьяне бисноба, и сегамия била, и се, дадек я от бедья. Ром, верц армой, верц. Ахла, руки, хулок. Симпатория, Мария, еще не твоя, а? Профессория, ты на цоле, из хумара. Були трохи лава, дуба. Ори не как ты, я вскат от нами. А сме увне. А ми дома цвучи, я секи, махогуля. Мартла цау царья, твои кодолики. Зачем усилили кацы перзаны? Рабу не сгунили кацы чанс. Эти мы. Нам двили на цели день. Гамарджова, чем обадонос. Гамарджова, чем обадонос. Да и нахет мы конца потребула. Thank you.
გამარჯობათ. გამარჯობათ. გეყოფათ მუშაობა. ცოტა ხანს დაისვენეთ. დაჯექითებო. სათაშორის ცოტა დავიღალე კიდეც. როგორ მუშაობ ჩემი შვილი? კარგად, მაყოფილი ვარ. დაეუფლა თავის ხელობას. რაც ვთავარია, მონდომებული ვიწია, რა. არ ზარმაცოს. მიერთვით ჩემი გამომცხარია. ვამი. ჯერ კიდევ თბილი. ერთი მეგობარო, თემური არის ის ადარი. აი იქ მუშაობ. დავედი. წადი. წავიდეთ. აი ამას შეაწყვეთ. ნუ შეწუხდებით. რა ზარმაცოს. მე თვითონ. მადლობა. მოდი ჩემთან. ვინ იყო? ერთი ბიჭარა, რა ნახაზი მომცადეს დეტალი და გაუკეთე. მომაჩვენე. ეს არ. ისთვის უნდა, არ უთქვამს. ხვალა ჩავაბა. რადგან შეპირდი, უნდა შევს. სხვა გზა არ აქვს. წადი. წავიდე. ხო, წადი. კოტე, მოდი დობინო გეთამაშო. ერთი ვნახო რა ბიჭიკა. მეთ ერთ საქმე არ აქვს. რა მომი დამკაც? გაგიშდა? აი თქვენი ხაჯო. ინებეთ. დედა. სამომშვიდობისად გავა. გამარჯობათ. მობრძანდით ბატონო კოტე, ერთად ვივახშმოთ. შეამომრებით, მაღაზია ვარ შეგორგებით. გმადლობთ. მოდი. კეთილი იყოს თქვენი ფეხი. კეთილი იყოს. გმადლობთ. თემური სულ თქვენზე მელაპარაკება. ხო. ო. და საინტერესო. ლექცია. გავძანი. გმადლობთ. აბა, დაასხი თემურ. გმადლობთ. მადლობთ. მიერთით. კარგია. შენ როგორ მითხარი? კოტე რომელია? აი, ის არია, ე. მიდის თავს ადგილზე დააფრის. აი, ესა? ო, ეგარი. მეგობარო, მე თქვენთან გამომგზავნე. კაცო, არ გესმის შენ გელაპარაკები? რა შეესაბამება? რადგან რა მაქვს სასწრაფოდ შესაკეთები? მე რა ხერებს გერებდი? დასო, ბიჭებო, შეშენება დაიწყო. მე შენთან სანგლოდ არ მოსულან მეჩქარებას ვაში უნდა გავიდე. მე მოცდის თავი არ ამაქვს, ამიგე. ას მე მაქვს შენთან ლაბარაკის თავი. ბიჭებო, შეშენება დაიწყო. შენ მე როგორ მელაბარაკები? იცი შენ მე ვინა ვარ? ჰა? დემო. გამარჯობა. გამარჯობა. გააგეთ, ე? დაიებ. ო.
ნახაზი მომეც. რა? ნახაზი. შენი ძმე ვინა ვარ? მაგრამ ვინც გინდა ის იყავი მე რას მაშინ? მე შენ ძრავას ხელს არ მოგვიდებ, სანამ ამას არ დავამთავრე. შენ აი ეს კი მინდა იცოდე. შენ როგორ მელაპარაკები? ეს მითხავ ხო როგორ მელაპარაკება? მე ამ საქმეს ასე არ დავტოვებ, ბერძენი შეგდან გიჩივი. ის რას გინდა ამასთან მიდი. არ ნახო. დირექტორი აქ არის? გიშის ბეჭედი მაგა. ქალიშვილი, კვარც ელემენტები ხო არ არის? არა, არა. როდის მიიღებ? მადლობა. შეიძლება დავრეკო. ინებეთ. მადლობთ. არაფერს. ეშანდალი რა ფასია? თუ შეიძლება მე არა გვეჩიროდეს მეორე. დიახ. ქალიშვილო რა ღირს ეს საათი? 20 მან. ერთხელ ბეჭედი არა გა? გოგონა, ეს საათი მაჩვენა. ინებეთ? მადლობთ.
მეშვიდე ვარ. ო, სიწყნარეა. Инструмент. Перенесся в 4. Сегодня же уедешь в Одессу. Хорошо. Там подождешь, знаешь где. Лысый. Да. Билет первого класса получил. Значит, заслужил. Порт тебя отвезет наш младший брат. Не спешите. Подъедете за 15 минут до отхода. Понял. Женщины цели упомили. Крайне цуцак меши артерию и сюда. Понял. Наши не инструменты. Поехали. Останови. Останови, тебе говорю. Поехали.
Ισεμ τετεκτήφ σκητχουλό. Τα άνεβε, μαχ τσίγνης και σπαστάλ, τώρα καταγρύψ να μου. Κάτι κάχετε, ήμου βε τουρκα τσάρα περιμόγουνε, σάτιο. Ω, μαχ τσίγου, αζεβάς τώρα. Αμ σου αγαμες, σε ου αρτε, ου τσκο καστάλ, κητχο. Σου τσις βρέψ κομάρ να χουλό. Μεσίνια. Μεσίνια, σάρτιο. Αι. Ω, Ελίσκα, ω, ω. Ερτι ბავშვი გაგეჩინა ის შობდა. მაშინ არ გიქნებოდა დეტექტივების კითხვის დრო და თავი. მაშინია. აი, ინტუიციით აბრსო რაღაც ხდება. ვინ იყო? აღათიბებიას, საყვარელი გაუჩენია და ის მიიპარებოდა ეხლა კიბეებზე. ო მიიპარებოდა? ო! აი მე! მოდი აქ, მოდი! ჩემო აგატა ქრისტო. რაღაც ამბავია იმ პროფესორის თავზე. რა შეაციდი ხალო იმ პროფესორს? მეტი საქმე არა გაქვს? არა მაქვს, არა გულით არის, ავადმყოფი ხომ შეიძლება რამე მოუვიდეს? ელიჩკა! ელიჩკა თქო! წადი რა, წადი. Tati, mijete, ra, mijete, tati, tati. Rashiya, sakme, patono sardio. ბოდიში ქალბატონ ლიზიკო, ჩემ აცხოლმა არ მომასვენა. კიდე თუ არა პროფესორი ცუდად არის, არ დამაძინა. მობზარი. მეც თითქოს რაღაც შეუმეს. მობზარი ბატონ. ლიზიკო, ცუდი ამბავია ჩვენს თავს. აი, ძრეიყოთ. სასტრაფოში დარეგე. გული მიგრძნობს, უბედურება გვიახლოვდება. წავოთ, გერაცო. და წნარ. წავოთ. გერაცო. აი, აი. მილიცია? ორიგე მაისურაძე გისმენთ.
ამ ხალხმა მოგონიგო სანაპიროს ქუჩა 12-დან დარეგა მოხალხე ვაჩნათ და შემატყობინა რომ აღნიშნულ დინაში მოგულია მამაკაცი. ოპერატიული ჯგუფის შემოწმების არჩევი განსაზღვრა და სახლის პატრონი სად არის? ქალაქში? გამარჯობათ. გამარჯობათ. ვარამი შესულა. არა, არავინ? ზოგიერთებს უნდა და შესვლა. მე არ გავშვი. ეს გვერდით ზედაპირზე მარჯვენა მხარეს აღინიშნება ერთი. ხოლო მარცხენა მხარეს ერთ ხაზზე განლაგებული 4 სისხლნაჟღენი თითების დაბოლოების მსგავსი მოყანილობის. პულსი არის ინჯება. გუგების რეაქცია არა აქვს. მარდა საცაუნო გავსნათ მაღაზია. მარინი რა შეკეთება? მიხედეთ როზე აკაუნობას. ბატონო სპირიდონ. რა მოგივიდოთ ბატონო სპირიდონ? დაწნარდეთ, დაწნარდეთ. აიმეთ. ბატონო, მე დაკითხავ. დაწნარდეთ და მოითვლით, მე რა გამოგიცხებ. სანამ ბოროტ მოქმედები გაიქცევიან, არავინ არც არ გაიქცევა, მოხჩები საქმეს და გამოგიცხებ. სამკარგი. სარდაფში ყუთის ქვეშ ნახეთ ეგ ფოლადის ღერცი. მაღაზიის მუშაკებს აჩვენეთ? დიახ. რა ურათქვეს? პირველად ხედავთ. მერე? როგორც ჩანს ეს ღერცი ახალი დამზადებულია. სარდაფში ისეთი სინესტია რომ ფოლადი იქ რამდენიმე დღეშიც კი დაიჟანგებოდა.
დირექტორის ჩვენებით იქ თითქმის ერთი თვე არავინ ჩასულა. გონიათ ქურდებს დარჩათ? დიახ. მაღაზიის მუშაკების დაკითხვამ თუ მოგცეთ რამე. ჩვენთვის საინტერესო არაფერი. საიველერო სახლო მდებარე მაღაზიის თანამშრომლები თუ დაკითხეთ. ნაწილი თანამშრომლებისა დაკითხულია. დანარჩენების დაკითხვა გრძელდება. ანალოგიური შემთხვევა იყო სადღაც მახსოვს. დიახ, დიახ, მართალი ბრძანდებით. ასევეა გადახილი სახელმწიფო ბანკის განყოფილება ამ რამდენიმე წლის წინათ ტაშკენტში. შემიძლია სხვა შემთხვევების დავადგინო. გამოარკვიეთ. დღესვე გავარკვიეთ. დიახ. გასაგებია. განაგძეთ. ქურდებმა ეთყობა მძლავრი ამწე მექანიზმის საშუალებით შეამტვრიეს მაღაზიის იატაკი. და იგივე მექანიზმის საშუალებით ჩამოიტანეს სეიფის არდაფში. სეიფის კარები ავტოგენით არის ამოჭრილი. თითების ანაბეჭდის და დარაღმოჩნდა. მართალია რამდენიმე ფეხის ანაბეჭდი შევნიშნეთ, მაგრამ ეს დაუდგენელია ვის ეკუთვნის, ქურდებს თუ მაღაზიის მუშაკებს. სიგნალიზაცია ხელშეუხებელია. დაჯეკით. გამოდის, რომ ერთადერთი კვალი, რომელიც ქურდებმა დატოვეს, ეს რკინის ღერძია. დიახ. ლევან, გადაეცი ექსპერტიზას და გამოარკვიეთ ამ მარკის ფოლადს, რომელი ქარხანა ღებულობს. ესმის. დაადგინეთ მოკლულის ვინაობა. პროფესორის საბუთები ყალბი აღმოჩნდა. დოქტილოსკოპიური ბარათები გაუგზავნეთ ინფორმაციულ ცენტრს. გარდაცვლილი, მათი ცნობით, მეცნიერი, მეცნიერ მუშაკი, ჩვენთვის კარგად ცნობილი, პროფესიონალი ქურდი, ალექსანდრე ერმილეს ძეღლონტია ინებეთ. ექსპერტის მიერ აღებული ჩანთა. ეს მამაკაცის პარიკი? ეს კიდევ ქალის. აი ეს არის? დიახ, დიახ, სურათში რომ არის. გასაგებია. აი ეს? იარაღი? მაჩვენე? კედელში იყო გარჯობილი. თავისუფალნი ხართ. ლევან, შენ დარჩი. ოთარ. გურამ. ლევან, ოქროს ძეცკვი პროფესორის ბინაში იყო ნაპოვნი, არა? დიახ. მერე, ამ ორ საქმეს არ აკავშირებ? თქვენ გონიათ, რომ კვლელობასა და მაღაზიის გაქურდვას შორის რაიმე კავშირია? დარწმუნებული ვარ. ამხანაგო პოლკოვნიკო აქ მომწერით. აქაც. კმარით. 350,000 მონეტის საქონელია წაღებული. მე მგონი შენ გესმის ამ საქმის სერიოზულობა. რა თქმა უნდა, ბატონო ირაკლი. როგორ არის შენ საქმეები? შვებულებაში ვაპირებდი წასვლას, მაგრამ ახლა როგორ? ო, მარტო? არა, მარტო არა. აი, მორჩები ამ საქმეს და... ო, რა თქმა უნდა, მორჩები. გოგონებს არ უყვარ დიდხანს ლოდინი ჩემო ლევან. ნებას დამთავთ, წავიდე ბატონო ირაკლი. რა თქმა უნდა. ნახვამდის, მადლობთ. ნახვამდის ლევან. Bye.
ის განმავლობაში რამდენჯერმე მოდიოდა ჩვენთან და შეჩეულ ადგილას ჩდებოდა. აი იქ. რას უკვეთავდა? ყოველთვის უშაქრო ყავას და ხაჭოს მიერთმევდა. მერე, მერე. და რაღაც საინტერესო ამბებსაც მიყვებოდა. რას? რა ვიცი, არაფერს თქვენთვის მნიშვნელოვანს. განაგზეთ. იცით, მარტო ხელა კაცის დაბეჭდილებას სტოვებდა. ერთხელ ისიც მითხრა, გული თავად მყოფივარ და ექიმებმა ზღვაზე წასვლა მერჩიეს. გული თავად მყოფი დილიდან ყავასვა. დიახ. სადიჯდა? აი. კონდოფტ. გლონდი ყვილად არიტრიალებდა საიუველირო მაღაზიასთან. აი რატომ და რისთვის მოკლეს გლონდი? გამოარკვიეთ თუ არა სად იყო დამზადებული რკინის ღერძი. ჩვენ უკვე ვიცით, რომელი ქარხანა უგზავნის სახელოსნოებს ამ მარკის ფოლადს. ოპერატიული ჯგუფები ადგილებზე მუშაობენ. უახლოეს დროში შევძლებთ საეჭვო ნაწარმის დადგენას. მე მგონი ეს უნდა იყოს ერთადერთი გამოსავალი. ისე ოქროს ძეწვის საიუველირო მაღაზიიდან აღმოჩნდა. დირექტორმა დაადასტურა. ახალი არის რამე? ჯერ არაფერი. ლევან, თუ დაფიქრებულ ხარ, როგორ შეიძლება რომ ჩვენს დროში ნებისმიერი ქურდი და ავაზაკი დაუსჯელი გადაურჩეს აპარატს, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ქვია. ჩვენ ყველა შემთხვევაში ულმობლად და ზუსტად რომ მოქმედებდეთ, ამდენი ბოროტმოქმედი არავილიდა ჩვენს მიწაზე. ჩვენ ეს კარგად გვესმის, ბატონო ირაკლი. ალბათ უკეთესად უნდა გვესმოდეს ჩემო ლევან. სადაც ადვილი შესაძლებელია ის ღერძი გამოეჩარხათ, რომელზედაც ეჭვი გვაქვს მიტანილი. კარგი, სხვა სახელოსნოებშიაც შევივლი. გამოარკვიეთ? წამიკითხე. ავტოინსპექციიდან მიღებული ცნობით, მწვანე მანქანა ვაზ U67-83 გა შუაღამისას ჩაიარა ბათუმის მიმართულებით. მანქანაში იყვნენ ორნი, მძღოლი და მგზავრი. ეგოთ არის გადაეცი. საქმეში ჩადოს. თემურ, თემურ. რა არ ჯეგო? ჰი, როგორ ხარ? შეიძლება ბიჭებსა? კი. ის შეიძლება გოშერა. აბა ჩადი, ჩადი, ჩადი. აი. გოდეჯა, კარგი ბიჭი გვესდება, აი. ასე შენ საქმე არ აქვს და იმუშავე. რა იყო შენ? სადი რა საქმე ხდება? შენ შეშით ხმალე რა მომიღე? ლევან, მე ვარ ისა. ო. კატარღების ქარხანასთან მდგევარ და იქიდან გელაპარაკე. ჩემის აზრით ეს ერთადერთი ადგილია, სადაც შეიძლება და ის საეჭო ღერძი დამზადებული. კარგი, დაგელოდე. ო, ზოგს ხელი ტკივა გენაცა. ზოგსაც სასწრაფო სამუშაო აქვს. ზეითავ კი იმუშავოს და იმუშავოს, არა? არ მოგწყინდა ამდენს რომ ლაკლაკეთ, ა? ერთი ვიცოდე ნეტა რა ჟუჟგუნებ, რას? ერთი დღე არ დავას ჩვენ უესო ხერი ხელები? ჩვენ საქმე შენაკეთებ და არ მიყვარდები ვიჭერა. ო ხამები არ აგძინა, ხმა ჩემი სიყვარული. მე არ აღყოფილიყა ნახავდი რამდენი საქმე გეკნებოდა. მე კი ვიცი შენ ისი ვიცით ახალ, მაგრამ ა
დაბადების დღეს გილოცავ. შენ საერთოდ არ იცი ჩემი დაბადება. საჩუქარია შენ დაბადების დღისა. შენ არც კი გახსოვს. ვა. კოტე. მე კაცი არ ვიყო თუ შერისთან ვერ მე ამ ქალაქში დადიოდეს. სად არ მიმუშავია, ვისთან არა ყოფილვარ, მაგრამ აი ასეთი კაცი არ შემხვედრია. კოტე. ოქრო ხარ, ოქრო. სათხოვარენო ისე ჩემი თხოვნის შესრულება არ გაგიჭირდება თანაც კარგად გადაგიხდით მე კერძო საქმეებს არ ვასრულებ ძმაო ვარის მას ყოველთვის მოასრულებ ჯერ ნახე რის გაკეთებს კარგი რამე აი ეს იმან გააკეთე გასაგებია კარგი ბიჭია და ხელით კარგი უჩანს შენი გამოჩარხულია? დია. აბა კერძო შეკვეთებს არ ვასრულებთო. ეს მე არ ვასრულებ, ძმაო. სხვაგი რაღაც ორ კაპიკს აკეთებს, რა ჩემი საქმეა. შენი უბრალოდ საქმეში არ ვერე. შენი სამფროს უბროსი ვინ არის? კოტე ჯიქია. ვინა? კოტე ჯიქია. სად არის? ავად იყო და წავიდა. როგორ? არა აქვს. ძმაო. დაბუდი შეგიძლი არ მაჩვენა. მე ვიცი ვიცა. ხო, ერთი რამე მინდა კარგად გამიგო. მე არ ვიცი ამბიც რა შეძებ ბრალს, მაგრამ ამის გარო ნამდვილი კაცი დადგება, ეს ნახდა თვითს. მომისმინე. სად მიხარ, კაცო? მომისმინე რა. არ გესმის? მშობლები ხომ ყავს? დედა, мама დიდი ხანია გარდამეცვალა და არ მახსოვს. დედა სად მუშაობს? საარქიტექტურო ბიუროში. შემოდიოთ. აი ეს ღერძი. ვინ დაგიკვეთა? ერთი ბიჭია. საცხოვრობს? შავსოფელში. გვარი სახელი? სავკას ეძახიან, გვარი და სახელი არ ვიცი. სავკას? დია. როგორ გაიცანი? მე ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა მანქანა, ეს ყველა მიცოდა, ყველას ვეხმარებოდი, რომ საჭესთან დავესვი. მერე, მერე. მეტი არაფერი არ მინდოდა. მანქანა სიპარავდი? არა. აბა, განაგზე. ერთხელ მოვიდა სავკა ჩემთან და მთხოვა რომ ნათესავის მანქანა გამომიყვანეო, ხელი მტკივაო. წავყევი უარს ხوار ვეტყოდი. უარს რატომ ვერ ეტყოდი? მეშინოდა. განაგზე, განაგზე. მე გააღო გარაჟის კარები და იქ ციგული იდგა. გასაღებები დამეკარგაო. გამოიყვანეთ და როცა მოდიოდით მაშინ მითხრა. შესულელო, იცი ვისი მანქანა მოიპარეო? ვერ ხვდებოდი რომ დანაშაულს ჩადიოდი. ხო გითხარით მეშინოდა მითქი. ღერძის გაკეთებაში გადაგიხადა რამე? არა. თემურ. მითხარი მანქანის ნომერი. 77-83. წვანეჟიგული. დიახ. რას ფიქრობ შენს მომავალზე? სახელოსნოში დაბრუნდები. სახელოსნოში დაბრუნდები. თუ ბიძია კოტე მიმიღებს. მაყოფილი ხარ? დია. კოტე ბიძია გიყვარს? და კიდე ავტორალიში მინდოდა მეცადა ბედი. გაიყვანეთ. სულელო, იცი ვისი მანქანა მოიპარეო? ვერ ხვდებოდი რომ დანაშაულს ჩადიოდი. ხო გითხარით მეშინოდა მითქი. ოთარ, ეს ჭკუა აბნეული ბიჭი კიდევ კარგი ამ შემთხვევის გამო ჩაგვიორდა ხელში. თორე ვინ იცის რით დამთავრდებოდა მისი საქმე? შეიძლება? დიახ. მანქანების სააღრიცხო ცნობით, მწვანე ფერის ჟიგული ვას U 77-99.
83 გა ეკუთვნის ჯუმბერ იასონიძის სავანელს. ცხოვრებ სარაჯიშვილის ქუჩა ნომერ 3-ში. ჩვენი ძველი ნაცნობი. ეხლა რა ჩამოგიყვან მაგას? მამამისის მოღვაწეობითაც დაინტერესდი. თავისუფალი ვარ. დიახ, გმადლობთ. რანდგომარეობა. კომოცი არ არის, ბატონო პროფესორო. კარგით. ტვინის შერყევა არა აქვს. დაკითხვა შეიძლება? შეიძლება. მადლობთ. მაღაზიასთან რამდენი მიხვედით? ამ მაღაზიას. საიველირო მაღაზიასთან. ამ საიველირო მაღაზიას. დაბა გაიხსენე. პროფესორი. შენ და კიდევ ცემული? ლევან, ხო, მე ვარ. ქალაქის მესამე სამოთხოფოში. აქ ბრძანდება. ძალიან კარგი. დიახ, გისმენთ ამ ხანაგო პოლკოვნიკო. ოთარ, ერთი წუთით მაპატია. ლევან, სამანელი დააკავეთ. სამოთხოფოში ეიქ მედი ვარ დაკითხვაზე. მე რა მოდი ჩემთან. დიახ. გამოვდი. გარეთ დაგხვდები. ბატონო ვახტანგ, მეხუთე პალატაში ამამტყოფი ცუდადაა. ყველაღონე იხმარეს, ახლა თქვენ გელოდებიან. საათსა 45 წუთზე მოხდა. მანქანის საათი ამ დროს არის გაჩერებული და გაის პუნქტმაც დაახლოებით ამ დროს მიიღო ცნობა. როდესაც გაის მუშაკები ადგილზე მივიდნენ, მანქანა ჯერ კიდევ იწვა. ავარიის მიზეზები? ძღოლი ფხიზელი იყო. საგზაო ექსპერტიზის წინასწარი მოსაზრებით, მანქანაში ფეთქებადი ნივთიერება იყო მოთავსებული. შესაძლებელია, რომ ძღოლმა თვითონ ააფეთქა. და თვითონ რას ამბობს? თავიდან ამტკიცებდა, ავარია მომივიდაო და მეცინავი ბენზინის მილი გამისკდაო. ბენზინის მილი გამისკდაო. მაღაზიასთან ორნი მიიყვანე. ეს ჩვენთვის ცნობილია. პროფესორ სარუხსენებია მისი სახელი. შეგიძლია მიწერო? არ შეუძლია. შემთხვევის ადგილზე ვერაფერი ვერ ვიპოვეთ. ეტყობა სადღაც გადამალა ამ ვაჟბატონმა. სად არის ნაკურდალი? ნაკურდალი სად არის? შენ გეკითხები. ოთარ, კიდევ ერთხელ შეამოწმეთ ავარიის ადგილი. ნიკი, სამართველოში ჩაიყვანე. წამოდი შემკენ. გამტაცებელი ერთი პიროვნება. თემური მღერძი და ამზადა სავკას დაკვეთით. სხვა არაფერში მონაწილეობა არ მიუღია. შენ ასე ფიქრობ? სავკას დაკითხვა უნდა თელი გახადა მთელი საქმე. ქურდები იყვნენ ორნი, პროფესორი და ჩვენთვის უცნობი მელოტი. მელოტის ზებნა გაგვიძნელდება? არა, არ გაგვიძნელდება. თუ ის მართლა ავიდა გემზე.
მაგრამ ვითომ ამით დამთავრდება ძიება? დარწმუნებული ვარ, რომ ყველი არის მელოტი. რატო მგონია? ხლონთან დაკავშირებული იყო ორი კაცი. ო, სავკა და ჩვენთვის უცნობი მელოტი. მერე, მერე. მე მკვლელობა დაახლოებით ესე წარმომიდგენი. ო. ხლონტი სახში დაბრუნდა. სავკას ჩვენთვის უცნობი მელოტი გემზე უნდა მიიყვანა. მან გზაში მოასწრო სავკას მანქანაში დინამიტის ჩადება. ხოლო თვითონ სხვა მანქანაში გადაჭიდა. მერე? ის დარწმუნებული იყო, რომ რამოდენიმე წუთში სავკას მანქანა აფეთქდებოდა. მობრუნდა ხლონთან. ხლონტის კარი გააღო. მას როგორც პროფესიონალურ ქურცეს არ გაუჭირდებოდა. აი ხლონტი ამას არ მოელოდა. მოკლა ის, ნაკურდალი წაიღო და გემზე ავიდა. შენი ვერსია დამაჯერებელია. შენც ასე ფიქრობ, ოთარ? დიახმეც ასე ფიქრობ. ჩვენ გვაქვს ექსპერტის დასკვნა. და მეზობლების ჩვენება, რომ პროფესორი გარდაიცვალა დილის 5 საათზე, ხო? სავკამასე 5-ის ნახევარზე პროფესორი მიიყვანა სახლში. 10-15 წუთის შემდეგ მელოტი სხვა მანქანაში გადაჭდა, ხო? და მიბრუნდა პროფესორთან. მას შეეძლო მოეკლა პროფესორი. მაგრამ მოასწრებდა გემზე ასვლას. გემი ხომ 5 საათზე გადის. ჩავატაროთ საგამომძიებლო ექსპერიმენტი. არა, თქვენ მაგის დრო არ გეკნებათ, მაგას ხუბი ჩაატარებენ. სავკა ჩვენ ხელშია, საჭიროა მელოტის დაკავება. ხოლ დილის 9 საათზე გემი ოდესაც შედის. თქვენ კი დილის 5 საათზე გადაფრინდებით სპეცრეისით. გასაგებია. Одесса, радио 2. Белоруссия на связи. Капитан, к телефону. Понятно, ясно. Товарищ капитан вас просит. Капитану аппарата. На судно объявляется карантин. Подготовиться к приему катера. Вы меня поняли? Понятно. Малый ход? Есть малый ход. Готовить судно к приему катера? Есть, готовить судно. Внимание! Боцману электрику на бак! Боцману электрику на бак! Мостик, как слышно бак? Бак слышно хорошо. Изготовить оба якоря к отдаче. Доброе утро. Пассажиры первой смены приглашаются на завтрак. Приятного вам аппетита. Сергей Андреевич, я так вам знакомьтесь. Леван. Здравствуйте. Познакомьтесь. Гурам. Очень приятно. Здравствуйте. Здравствуйте. Сергей Андреевич, вас уже информировали. Я капитан уголовного розыска города Батуми. Я в курсе дела. Служба должны проверить каюты вашего теплохода. Ну что ж, пожалуйста, мой помощник вас проведет. Пожалуйста, проходите. Прошу вас. Спасибо.
себе. Повторяю, пассажиры из каюты 10-17 просим пройти к себе. Пошел к берегу! Слушаю. Есть. Леван, катер угнали. Что? Передайте на берег. Святослав Владимирович, плохая работа. А фото явно переклеено. Контуры теснения не сходятся. Вот билет первого класса приобретен в городе Батуми. Я в Батуми никогда не был. Да? Я сел в Ялте, а этот билет мне привезли друзья. Значит, в Батуми вы никогда не были? Нет. Профессора не убивали? Магазин не грабили? Вы о таких вещах не говорите, что мне просто... А, Семен Михайлович! Становится. Карпович! Дорогой Семен Михайлович, оказывается, вас давно ищут. Вот, вор-рецидивист по кличке Лысый, 5 судимостей, бежал летом... 79-го года лагерь Инта. Точно. Тут вы не соврали. Итак, вы обвиняетесь в убийстве и ограблении ювелирного магазина города Батуми. Я не кружку, не шей, начальник. Спокойно. Я вор, ты это знаешь. Итак, вы отрицаете, что совершили убийство. Да. Кто же это мог сделать? Это уже ваша забота. Да, наша забота. А может, тот, которого взорвал профессор?
Я бы сам хотел попылырить того, кто его замочил. Профессор всегда убирал своих подельников. Считал, что так надежнее. Вот, посмотри! Получил от него подарок. Поэтому с ним никто и не хотел работать. А почему ты пошел с ним? Я был на мели. Поэтому и согласился. Прикинул заранее и бабки дернул вперед. Я не знал, что говорил профессор этому фраеру. Они говорили по-грузински. Пшеницили уго мира, а имя цуцак на щергаерью и сода. Понял? Насагиби. Ага, еще не инструменты. Профессор все равно должен был нас убрать. Я потрохами чуял, все должно случиться по дороге в порт. Пересел в другую тачку и уехал. Вот Карпович доказывает, что ты убил профессора. Шутить изволишь, начальник. Ага. Упросу. Квала перзгадкует. Просто он на мирсулин от магазина с нам не уйдет, а? Извини, гады, это моя армия, просто. Рагать сак выкладывает. Мы чем и целим умцес. Там уйдет. О, профессор, сахши добрунд. Мы вот я уйдет кемзе. Мы сам уйдет. Мы не маленькие нами петкода. Машинасы мне идет. Сахара тоже мне идет. Машинасы мне идет. Машинасы мне идет. Крузо. Вин не смогла. Вин не могла. Вин не смогла. Вин. Ты говорил. Я могла, профессор. Ილას გამოული და სამსახურში მიყავდა. ერთი წუთით არიცილებდა გვერდიდან, ერთი წუთით როგორ შვილზე, როგორ საკუთარ შვილზეული და რა უკნა. ქალბატონო თამა. ამ დღეებში თემური ხომ არავის შეხვედრია. გვიან ღამით ხომ არ გასულა. ხო
خمارابین مواقعیت خدا خمارگا قولیا سخلیدن کارگی تنس نارد کل بطوان تمن تنس نارد Temur dağıtı. O dağıtı. Kuvaşam, Vladimir Vasilis de. Kamacoban, Batona Davit. Aleksandres de, Glont, Isaac, Williamis de. Batona Davit, ges, ragaz armon zoha. Dasasun evlat, kovar gagişot sanatoriyum. Dama ne besat mahar, sabi, gibi Glont, Aleksandre, Hermiles de. Sermo Şikava, abice botali, dres meti ara perimo mitanir. Toda misi dağıtı. Ki? Mitra. Otacik fiyazdı edim adlı belli var, ocağı dağı basurum kadar mirçinav. Mis mizes pitsulaps. Magazis gakurduis dres. Sakhlo pekhirga utkaps. Namdvilat? Namdvilat Temuris utqvari alibi aqs. Alo? Modi Leva. Leva shenakha? Gamarjobat. Me var? Chamovedi. Leva meore dghia vigatkas kitkhulobs. Vim kitkhulobs? Okhraul varkenigzis satvuris 12 shemnakhol sakanshi. Kinigzis, Shemnachvel, Sakanshi. Tko mi vzandebit? Kodi. Atinol Huti. Sa doktoro, disertacija, ek nachav Shemnachvela, Svinski iho, Londtan, dagav Shirev. Ai, batono. Petrosiani, garda i cvola, atas cchras, samotzda chut cels. Chemodurovi cichesia, Karpovici akutza. Anzor Mikhailize Jikia, დაბადებული 1930 წელს პროფესიონალი ფუტი. ვინა, ვინა? Anzor Mikhailize Jikia, მოკლა პროფესორმა. თვითონ კი ქალის თანასწამელი გადაიცვა და გაიქცა. ცხოვრობდა ქალაქ ბათუმში, დაბიძის 23-ში. Anzor Mikhailize Jikia. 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 Kote Jikia. Ვიციო კოტე როდესაც დეტალის ნახაზი თემურის ხელში დავინახე მივხვდი რომ ეს პროფესორის საქმე იყო ეს ხელსაწყო პირველად ჩემმა ცხონებულმა ძმამ ანზორმა გააკეთა კარგი ბიჭი იყო ნიჭიერი თემურისავით ოქროს ხელი ჰქონდა Profesors Romar Chaetri atavis bindur sakmeshi. Katsi dadgeboda. Mere mokla. Emagas ver vapatiebdi. Odesats profesori daijires. Imedi momeca sazgaurs miigebs tko, magram is gare tsari maits gamotsra. Sadar vezebe da ver vipove. Kavidat ro. Qolaperi titkos gadamavitsqda da utsebes sabedisero gertsi. Meskavsti emis kvals. Thank you.
თემურიზე მოიღებებთ. თემური კაცი დადგება. დარდინო გეკნებათ. თანარჩენი თქვენთვის ცნობილია.